ბაზიანში მეოთხე ქვეითი ბრიგადის ბაზაზე აისაფის მისიაში გასამგზავრებელი ბატალიონის შემაჯამებელი სწავლება გაიმართა, რომელსაც საქართველოს თავდაცვის მინისტრი ირაკლი ალასანია დაესწრო. სწავლებაში მესამე ქვეითი ბრიგადის 31 ბატალიონი მონაწილეობდა და მასში ასევე ჩართული იყო ავიაცია. ბატალიონის პირადი შემადგენლობა ჯერ გერმანიაში გაემგზავრება, სადაც შემაჯამებელ შეფასებით წვრთნები გაიმართება. ამის შემდეგ კი ქართველი სამხედროები ავღანეთში აისაფის მისიაში მონაწილეობის მისაღებად გაემგზავრებიან. Ну თქვენ როგორ შეხედეთ სწავლება მე მგონი წარმატებით ჩაიარა დღევანდელი ოპერაცია ესე იგი წარმოადგენდა მოტორიზირებული პატრულის კონტაქტზე რეაგირებას ახლოს ახაერო მხარდაჭერით ეს იყო პირველიც და პირველი პრეცედენტი რომელიც ჩავატარეთ დღეს 31 ბატალიონთან მიმართებაში როგორც რეალურად ავღანეთში საჰაერო მხარდაჭერა უწევს საზღვაო ქვეითების ქართულ ბატალიონებს ხარს ანალოგი შექმნით დღეს ოღონდ ქართული ავიაციის გამოყენებით და თქვენ თვალით შეხედეთ რომ ოპერაცია წარმატებით ჩაიარა, მოწინააღმდეგე პირობითად განადგურებული არის და ჯარისკაცებმა თავიანთ დასახული ამოცანა შეასრულეს. დღეს ჩატარდა ძალიან კომპლექსური წვრთნები, სადაც ძირითადად იყო ახლო საცეცხლე დახმარების გამოძახება ჩვენი ქვეითების მიერ. ეს არის უმნიშვნელოვანესი ფაქტორი წარმატებისთვის, როდესაც ჩვენი ქვეითები გადადიან შეტევაზე, მე მგონი თქვენ თვითონ იხილეთ რომ ჩართული იყო როგორც თვითმფრინავები, ასევე ვერტფრენები და ეს საცეცხლე მხარდაჭერა განხორციელდა სწორედ მოულოდნელი თავდასხმის პირობებში. და შემდეგ წარმატებულად გააგრძელეს ჩვენმა ქვეითებმა დასახული ამოცანის შესრულება. ეს ჩვენი მხარდამჭერების პარტნიორებთან ერთად განხორციელებული წვრთნებია, ამერიკელ პარტნიორებთან ერთად. ეს გახდება რუტინული, იმიტომ რომ ეს თვისებები ჩვენი შერაღებული ძალებისთვის, ეს გამოცდილება იქნება გადამწყვეტი რეალურ საბრძოლო მოქმედებებში ჩვენი ჯარის წარმატებისთვის.